მინდა გიამბობ ციხისძირში მდებარე სასტუმრო აპარტამენტის შესახებ, რომლის სახელია ბამბუ ბიჩი, რომელიც მდებარეობს ძალიან კარგ ადგილას, სანაპიროზე, ნუროვან ზოლში და პირდაპირ ზღვას გადაჰყურებს, ხოლო უკანა მხარე სიმწვანეშია ჩაფული. მივედით თუ არა ძალიან მოგვეწონა აპარტამენტი, რომელიც ვიქირავეთ. აბსოლუტურად ყველაფერი დაგვხვდა სარეცხი მანქანიდან დაწყებული ყავის გასაკეთებელი მიქსერით დამთავრებული. უმაგრეს ხასიათზე დავდექით, მეპატრონეს დაურეკეთ, მადლობა გადაუხადეთ, რომ მესთი მოწესრიგებული კეთილმოწყობილი იყო აპარტამენტი. ასევე ზღვის ნაპირზე ძალიან ლამაზი აუზი, შეზლონგები, ბარი და მაღაზია დაგვხვდა. ნამდვილად სამოთხეში მეგონა თავი, რადგან ყველაფერი იდეალურად იყო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიუყვეს. ბამბუ ბიჩის დამცენებლები ძირითადად ქართველები არიან. მოკლედ საქართველოში ვიყავი ნამდვილად. ეს ძალიან მახარებდა. სამწუხაროდ ამ სიამოვნებამ სულ ცოტა ხანს გასტანა. რატომ? იმიტომ რომ თავი უსარგებლო ფულის წომარად მაგზნობინეს. სადაც ცდილობენ ყველაფერში ფული წაქცინცლონ. დიახ, არ მოგესმათ, წაქცინცლონ. როდესაც აუზზე ჩავედი, შეზლონგზე დავწეხი ხელი, მოვიჩრდილე და გავიფიქრე, რა მაგარია ცხოვრება თქო, აი ზუსტად მან მომაძა ერთი გოგონა და მეუბნება. უკაცრავად შეზლონგის ფული ცალკეა გადასახდელი. ამას არ მოველო. აღმოჩნდა რომ შეზლონგის თანხა ერთ პერსონაზე დღეში 12 ლარია. ასევე სანაპიროს თანხაც უნდა გადაიხადო ყოველდღიურად და არა ნომერზე, არამედ თითოეულ პერსონას. აქ უკვე მივხვდი რომ სხვაგან მოხვდი. შემდეგ ბარს მივადექი. აქ კიდევ ისეთი ფასები დამხვდა, მაშინ მივხვდი იმ ფაქტი როგორ ემართებათ ადამიანები. მომსახურება მტერს არ უსვენ. გემოზე აღარაფერს ვამბობ, პორციებს გამადიდებელი უყურებ. იქნებ რამე ვიპოვოთ, მაგრამ ვერაფერი ვიპოვე, ვერც გემო და ვერც ნორმალური პორცია. უბრალოდ ძალიან კარგი ადგილია შესანიშნავი ნომრებით და ხედებით. ფასების და მომსახურების რა მოგახსენებ. სისუფთავეც არის, უბრალოდ იცოდეთ. თუ უსარგებლო ფულის წომარად გაგზნობინეს თავი, ეს ბამბუ ბიჩია. იმედია მომავალ სეზონზე რამე შეცვლია, რომ ადამიანებმა წასვლის და ფულის დახარჯვის სურვილი არ დაკარგონ. სულ ეს იყო, ვეცადე მოკლედ მომეყოლა ჩემი დასვენებიდან მიღებული პატარა გამოცდილება. აი შენ თუ კიდევ გინდა მსგავსი ვიდეოები შეხვდეს, გამოიწერე ჩემი ნახე და დაალაიქე.